უარი ეთქვა ოპოზიციური პარტიისთვის, რომ აქ წარმოადგენელი არ ყოფილიყო, ეს უარი იქნებოდა მარტო ხელისუფლების ეროვნულიდან დაკომპლექტებული დობიშგუბში? ვინ იქნებოდა დობიშგუბში? ამის შეუსუფლება ქონდა ხელისუფლებას და ვინ იქნებოდა ვისი სპიკერი? დიახ, კანონი განსაზღვრავს და რეგლამენტი განსაზღვრავს იმას, რომ ოპოზიციას ეკუთვნის ადგილი დობიშგუბში და ადგილი სპიკერატში, ვისი სპიკერის სახით. მაგრამ სახელი და გვარი გიაბარამიძე და გივითარგამაძე კი არ წერია ამას. მე იქვე წერია, რომ დასახელებულ კანდიდატურას კენჭი უნდა ეყაროს. რეგლამენტის ეს ნორმა, რომ კენჭი უნდა უყარო, აჩვენებს იმას, რომ შეიძლება გავიდეს გივითარგამაძის კანდიდატურა დობიშგუბში ან არ გავიდეს. როცა ჩვენ ხედავთ აშკარა გარიგებას, ამ საკითხში ღია დემონსტრო ფორმალურ გარიგებას, ეს იმის მაჩვენებელია, რომ კიდე სხვა გარიგებებიც არსებობს. ბატონ ჯოლი, რა გარიგებაზეა საუბარი, როცა ყოველი ხელისუფლების ლიდერები არიან პატიმრობაში და რა პროცესები ხორციელდება თქვენ ხედავთ ამასთან დაკავშირებით და გარიგებას გადანაწილებული არის ყველა მსხვილი ბიზნესი. ბენზინის ბიზნესი. იგივე ოპერატორები დარჩნენ. თქვენ ხო ეჭვიაგებარებით, რომ ყველა ოპერატორი იყო სააკაშვილის და ნაციონალური მოძრაობის მაშინდელი. ეს არის გალფი, ვისოლი, ვისოლის კოორდინატორი იყო მიხეილ სააკაშვილის ძმა პირადად. ეს არის რომპეტროლი, ლუკოილი და სოკა. დაემატა, რომელიმე ახალი ოპერატორი საქართველოს ბაზაზე. ანუ რა ბიზნესი უნდა გააძევოთ, რა რა რას გულისხმობთ ამაში? ბიზნესი იყო და რჩება ბიზნესი. არა, ნახეთ, საქმე იმაშია, რომ მონოპოლიური ბიზნესია ეს. თქვენ რა მსვამ შეკითხოს, რატომ არ არის მეექვსე, მეშვიდე, მერვე, მეცხრე, მეათე ოპერატორები? 10 რო იყოს, ითქვით, რატო არ არის 11 და 12? არა, 10 რო კიდევ ახალი ოპერატორები რო გაჩენილი ხო? ეს მსხვილები არ არის, თორე ისე უამრავ ოპერატორია, მაგრამ ასეთი მსხვილი კომპანია არ არის, როგორც ახალი ვისოლია და როგორც სოკა. ცირა, ბაზრის 12% ეკავა და დღეს 15%-ამდე გაიზარდა ეს დანარჩენ ყველა ოპერატორს. ბაზრის 85% დისტრიბუციის ბაზრის უკავია ამ 5 ოპერატორს. აქ ცვლილებები არ შევიდა. და ხელისუფლების რა არის? ეს ცვლილებები არ შევიდა. მონოპოლი, ხელისუფლება მონოპოლია შეინარჩუნა და კარტელური შეთანხმება შეინარჩუნა. თემსოფლიოში ბენზინზე ფასები განახლდა ზოგჯერ 2/3-ით შემცირდა. საქართველოში გაიზარდა ბენზინზე ფასები. რატომ? იმიტომ რომ კარტელური შეთანხმებაა. ანუ დაცულია მონოპოლი. ერთი ოპერატორიც არის ცირა. ერთი ოპერატორიც რომ გამოჩენილიყო ბაზარზე. წესიერი, რომელიც შემოიტანა ბეზის გაყიდა მაგალითად ლარნახერად. თქვენ რა გონიათ? იწურშვე იზოლებული გახდებოდა ხუთი ოპერატორი და ფასები დაეცია. ამის გაკეთება ხელისუფლების თანამონაწილეობის გარეშე არ შეიძლება. თუ არ გამოჩნდა ხელისუფლება, რა უნდა ქვია ამ შემთხვევაში? თუ არ გამოჩნდა მეექვსე ოპერატორი, ხელისუფლება პროკურორ რაშუაშია. არა, ხო, ასეთი ზღაპრები მოუყვებებიებს და ბაბუებს. თქვენ გაქვთ კონკრეტულად ინფორმაცია, რომ შემოვიდა ვიღაცა და უთხრეს? რა თქმა უნდა, რამდენიმე პირმა სცადა შემოტანა ნავთობის, ბენზინის, ანუ საწვავის, დიზელის საწვავის და ბენზინის საწვავის და უარი კი არ უთხრეს. უბრალოდ ნავთობ ტერმინალი, სადაც შემოვიდეს ზღვით, ეკუთვნის გალფს, იქ არ ჩამოუცალეს, იქ დაალოდეს, მე შეივსო ბაზარი და მე შემოტანაზე დღემდე ყიდის იმ 12%-ში გავ შემოტანილ ბენზინს და ვერ ყიდის. ბატონჯონ, თემას უარავს, თქვენ უშუალოდ აი ეს ვიდეოები და კადრები რო შეაფასოთ და რამდენად თვით საჭიროთ, რომ საზოგადოების ფართო მასები იცნობდნენ ამ კადრებს და ნახულობდნენ და თქვენ იცით საჭირო ჩვენ. მე თქვენ რო ჩვენ თემას ნამდვილად ავთით, მაგრამ მინდა კიდე შეგახსენოთ, რომ ფარმაცევტიკული ბიზნესი ასე მონოპოლიური ბიზნესია და ასე არის. არა, თქვენი რადგან დამისვით შეკითხვა, სად არის, სად არიან ჩაწილებულები? აი ამ ბიზნესებში არიან ჩაწილებულები. რა შეიძლება კადრებზე რა შეკითხო? რამდენად სწორად მიგაჩნიათ და საჭიროთ, რომ საზოგადოება ნახოს ეს ფართო მასებმა ეს და თვითონ უშუალოდ ეს ვიდეოები და უშუალოდ ეს ჩადენილი დანაშაულებები რო შევაკეთოთ. სასულიერო სამართლებრივი იყო ხელისუფლების წევრ და მაგალითად თავდასხმის რეაქცია, როცა ეს კადრები გავრცელდა. ეს ვინ ჩაიდინავის კი არის კითხა. პირველი რეაქცია ხომ ეს ვინ გავრცელდა? და ეხლა აქ რო გახდება ვინმე რაღაცა ნაზი პეპელა. 70 წელი გავიდა გერმანიის დამარცხების შემდეგ და რას მას შემდეგ რას ის ფაშისტური რეჟიმი გაასამართლეს. და იქ არნაკლებ ძიმე კადრებია, გათხავებული ადამიანების, სოციალური გათხავებულების ზოგი საცხალი, ზოგი მტარი მე დამწვარი ძვლების გამოტანის. ამას მსოფლიო, მთელი მსოფლიო დღეს ტირაჟირებს, განუწყვეტლივ 70 წელი.
ისიც რატომ? იმიტომ რომ თემა სოფლიო უნდა ისოდეს და რა ტიპის დანაშაული ხდებოდა. ის რომ ამ დანაშაულს ხანდაზმულობა არ აქვს. დღემდე ვირთხებივით სადმე თუ აღმოაჩენენ ფაშიც 90 წელს გადაშორებულს ან 100 გადაშორებს ან ადგილზე კლავენ ძაღლივით ან კიდე აპატიმრებენ და ასამართლებენ. და ასეთი დამოკიდებულება უნდა ყოფილიყო ამ დანაშაულების მიმართაც. ცირა და როცა გამოდის და თავდაცვის მინისტრის რეაქცია არის რომ ეს ვინ განასაჯაროვაო? ანუ ჩვენ უნდა დაგვეფარაო ეს დანაშაული ხალხისგან და რატომ უნდა ხალხისგან დანაშაულს დაფარვა? ცირა ხალხისგან არ არის ბავშვებზე საუბარი და ქუჩაში მასობრივ ჩვენებასთან დაფარვა. თვალთ მაქსობა ბავშვებს ისეთ კადრებს აჩვენებენ გნებათ პორნოგრაფიულ კადრებს, გნებათ ძალადობის კადრებს, რუსთავიურზე გადართე და რა ფილმები გადის? ან იმაზე გადართეთ და რა გადაცემები გადის? აი რაღაცა რაგვარი ის რაღაც გადაცემები როა. სადაც მოყავთ ჰომოსექსუალები, აჩვენებენ კაცი როგორ გადაკეთდა ქალად, მე როგორ ყავს საყვარელი, მე მეორე დღეს მომუნდა რომ ის ქალი ისევ კაცადან ღორად გადაქცეული იყო. ბოდიშვილი ამ კადრებში ძალიან ძიმე კადრები, მაგრამ რამე უარესი არის იმედზე და უსთავზე გადის? სიბიზურის თვალსაზრისით ასიბზის ეს კითხვა კითხვა არის, კითხვაში დევს ჩემი პასუხი. ეს კადრები უნდა ენახა დიპლომატიურ კორპუსს, მაგალითად ასევე სახალხო პარტიაზე ჩვენ არ მოვისმენთ დღეს დიპლომატებისგან პოლიტიკურ დევნაზე ლაპარაკს. ეს კადრები უნდა გადაეგზავნათ ინტერპოლისთვის და დღეს არც ადეიშვილს, არც სააკაშვილს, არც კეზერაშვილს, არც ახალაიას ერთერძმას დათას არეკი, არც კოდუას არ მოეხსნებოდა ინტერპოლში ძებნა, იმიტომ რომ ამ კადრების შეკრებები ესენი არიან. უნდა გადაეგზავნოს ეს კადრები უკრაინის ხელისუფლებისთვის და უნდა მოეთხოვათ სააკაშვილის ექსტრადიცია როგორც ამ კადრების ერთ-ერთი თანაავტორისთვის. თქვენ ეჭვგეპარებათ, რომ სააკაშვილის ხელდასმის გარეშე კეთდებოდა 25000 ადამიანის გაუპატიურება და წამება და მე ამის ჩაწერა, ეს არის სისტემური დანაშაული. ამ სისტემური დანაშაულის სათავეში იდგა სააკაშვილი. ჩვენ ვიცით ჩანაწერები სააკაშვილის და მერაბიშვილის დიალოგის. თქვენ ხო გახსოვთ, სადაც იქ ერთ-ერთი თოთე მერაბიშვილი ეუბნება რომ ყველა ასე იგი აღარ გავიმეორებ. უბრალოდ ასეთ ძალადობაზე არის ლაპარაკი. კარგი, სხვა თემაზე გადავიდეთ, კერძოდ კასპორის თემასთან დაკავშირებით და გუშინ კარხი კალათან ახსნა ის რუსული თქვა კაპიტალის შემოდინება საქართველოში როდის დაიწყო და რა იყო წარმოდგენილი. თქვენ ისე ჩემი ნეგატიური დამოკიდებულება კახი კალაძის მიმართ, მე მის მიმართ ნდობა არ მაქვს. მაგრამ ის რაც გულშინ კახი კალაძე მიმართა სიმართლე. და მინდა თქვა ერთმნიშვნელოვნად, ჯერ მინდა დავსვა შეკითხვა, რა განსხვავება რუსულ კომპანია გასპონსა და რუსულ კომპანია რავეს შორის? განსხვავება არის ის, რომ გასპონი გასხიდის და რავეს ელექტროენერგიას. სააკაშვილმა მიყიდა რაოეს სატრანზიტო ხაზები, თბოელექტრო სადგურები და თავარი დისტრიბუციის ქსელი თბილისის. მაგრამ ამაზე კივილ-წივილი არავის არ აუტეხებს. განსხვავება გასპონსა და რაოეს შორის არის წილები. ის რომ გასპონში მათ წილი არა აქვთ, მაგრამ სამაგერო წილი აქვს სოკარ ჯორჯიაში. დღეს სოკარ ჯორჯიას, სოკარის სახელმწიფო ორგანიზაციის შილობი კომპანია სოკარ ჯორჯიას, ში 30%-იან წილს ფლობს სააკაშვილი. ამის საფასურად სააკაშვილმა სოკარ ჯორჯიას შეუკრა ხელოვნური მონოპოლია. სოკარი არის დღეს იმპორტიორი 80%-ის ბენზინის და ბენზინი, რომელსაც აქვს 2 ლარი და 20 თეთრად ყიდიან, ბაქოში ხის 80 თეთრი. 250-260% უფრო ზვირად ყიდის სოკარი ბენზინს, აქ ვიდრე ეს ბაქოშია მისი ფასი. შემოგვიმოსოთ ამ მონოპოლიით სარგებლობს სოკარი და აქვს უკანონო შემოსავლები. თუ გაზპრომი გამოჩნდება ქართულ ბაზარზე, ამით რა შეიცვლება? შეიცვლება სოკარის შემოსავლები, ანუ სააკაშვილის წილი შეიცვლება. სააკაშვილის შემოსავლები შეიცვლება, ამიტომ არის აჟიოტაჟი ოთახი. სხვა არაფრის გამო. სხვა სულად აუხსნელი და გაუგებარია რა საფრთხეს უნდა შეიცავდეს რუსეთიდან შემოსული გაზი, რა ტანკები გამოყვება ამ მილებს, უმბარებს გამოაყოლებენ ამ მილებს, თუ თვითონავი შემოატუ რა მოხდება. ჩვენ რომ ჩაიდანს ავადუღებთ, თუ გაზზე ეს რუსეთიდან მოწოდებული გაზისგან ადუღდება თუ
აზერბაიჯანისგან ამაში რა განსხვავება თუ ეს ფას დასცევს და დღეს ჩვენ აზერბაიჯანი გვაწვის სპეკულაციურად მაღალ ფასში ასეთი ფასი ევროპაშიც აღარ არის ევროპაში ფასი $260 ზევით აღარ არის იმიტომ რომ ყველგან შეცვლილია ფასები და ჩვენ $60 მაღალ გვაწვის სოკარი ბუნებრივ ვაის ესე იგი ბატონო ჯონდი თქვენ ვარაუდობთ რომ ფასის დაზი რომელიც არ შემოა იმ რაოდენობით რომ სოკარი ჩაანაცვლოს ქართულ ბაზარზე მაგრამ გაიზრდება იმ მილში გაზის რაოდენობა რომელიც სომხეთში გაედინება მაინც დაარეგულირებს ფასს ბაზარზე და შედარებით დაწევს მისი შემოსვლა მე უნდა გითხრათ რომ სოკარის და გაზპრომის გაზი იმდენი უნდა რამდენი შემოვა და რამდენი სეგმენტს დაიკავებს უნდა გადაწყვეტოს ფასმა თუ იაფი იქნება გაზპრომის გაზი მაშინ მე მომხრე რომ 100% გაზპრომის გაზი შემოვიდეს თუ სოკარის გაზი იქნება უფრო იაფი მაშინ შემოვიდეს სოკარის გაზი აქ მე ასე გაკრეტინების ასეთი უკიდურესი ფორმა მე არ მესმის რაზე ლაპარაკი ფასმა გადაწყვეტოს ეს ვინც იაფად მოხსენს დღეს სოკარი გვაძლევს სპეკულაციურ ფასში შესაძლოა გაზპრომის დაბალ ფასში შემოსვლის შემდგომ სოკარმა კიდევ უფრო დაციოს ფასი ვიდრე გაზპრომი დაცო მე ამის მომხრე ვიქნები საფრთხედავ თქვენ აქ საფრთხეებს ბევრი შეფასება კეთდება ამასთან დაკავშირებით, რომ საეჭოდ დაემთხვა ეს თუ ჰააგიდან სპეციალური ჯგუფის ჩამოსვლა, ეს იყო საქართველოსთვის ქართული ფარისთვის გაფრთხილება და ასე შემდეგ. თქვენ რა შეფასებას მისცემთ ამ ყველაფერს და შესაძლოა თუ არა ეს განცხადება, ეს გადაწყვეტილება თითქმის დამოუკიდებლად მიიღო თუ ეს მოდიოდა პრეზიდენტთან კანა? აბსოლუტურად დარწმუნებული ვარ და ინფორმაცია მაქვს, ჰქონდა ამაზე ჩვენს რუს კოლეგებთან საუბარი. ეს არის თბილისის თვით შემოქმედება. და ამის мотиваცია არის ერთის ხრივ შიდა მოხმარება, ანუ იქ არის ნაწილი ოსური საზოგადოების, მაგრამ ეს არ არის უმრავლესობა, ვისაც ეს მოსეთი მოსაზრებები მოსწონს და მეორეს ხრივ თბილისმა ამით ჩათვალა ყურადღება მიიქცია კიდევ ერთხელ რუსეთის და კიდევ ერთხელ ერთგულება გამოცხადა რუსეთს. არანაირი საფუძველი ამას რუსული ხელისუფლებისგან ამ განცხადებას არ ქონია. და ამ ეტაპზე რუსეთში ასეთი რამ არც კი განხილება. იმიტომ რომ უბრალოდ რუსეთს არაცხობს და ეს ართულებს, მინდა გითხრათ, რუსულ აფხაზურ და რუსულ ოსურ ურთიერთობას ოსური საზოგადოების მეორე ნაწილში, რომელსაც როცა იბრძოდა ჩვენს წინააღმდეგ, გუთფელად ეგონა რომ მართლა დამოუკიდებლობისთვის იბრძოდა. მეორეს მე მიმეორებ, როგორც ეს განცხადება მოვისმინე, მქონდა რუს კოლეგებთან ესე იგი საუბარი და ну а хла როგორ გითხრათ რა პირიქით რაღაცა და დამატებითი უხერხულობები შექმნა ეს რომ ამან რუსეთში თუმცა მინდა გითხრათ რომ ეს ჩვენთვის ძალიან ყურადღებია ამ ეტაპზე რუსეთში ეს არ განხილება მაგრამ თუ პროცესი ასე გაგრძელდა და რუსეთმა ნახა რომ ხიდაშელის მაგვარი ხელისუფლების წარმომადგენლები კვლავ აგრძელებენ საქართველოში ბოლკების საფრთხელი ბაზების მოწყობას, კვლავ ლაპარაკობენ აქ სარაკეტო სისტემების განთავსებას, რომელი რაკეტების უნდა იქნას დამიზნებული მოწყობა, შემდგომში მე არ გამოვიცხავ იმას, რომ რუსებმა მიიღოს პრაგმატულად გაუმართლებელი გადაწყვეტილება. და რას გულისხმობ? დღეს სამხედრო ბაზა, რომელიც რუსეთს აქვს სამაჩაბლოს ტერიტორიაზე განთავსებული, არის წმინდა იზოლებითი ნაბიჯი. თუ რუსეთს მოეხსნება საფრთხეები, რომელიც შესაძლებელია ხიდაშელი აშკარად ასე იგი ცდილობს რომ გაამწვავოს ეს საკითხები. თქვათ იგივე ნატო სამხედრო ბაზების, ბოევკების საკითხები ბაზების მოწყობის ან სარაკეტო სისტემების განთავსების სამაჩაბლოს ტერიტორიაზე და აფხაზეთში რუსული ბაზის არსებობა საერთოდ აზრს კარგავს. მაგრამ თუ ჩვენი ქვეყანა წავიდა ამ მიმართულებით და ჩვენ ვერ შევძლებთ აი ამ ტიპის მარიონეტული ხელისუფლების განაცვეთილებების შეჩერება ასე შემთხვევაში რა თქმა უნდა ისინი შეესწრებიან რომ დააკანონონ თავისი ბაზები საბოლოოდ სამაჩაბლოს და აფხაზეთის ტერიტორიას. ბატონო ჯონი, რამდენი შეიძლება თამაჯერებელი იყოს თქვენი კოლეგების განცხადებები? თქვენ რამე სხვა პასუხს ველოდით, მაგრამ რა თქმა უნდა შესაძლოა რუსებზე მეკითხები. არ შესაძლოა რუსებს გააცათ ასეთი პასუხი, რომ იცი რა, ну, რა ისე ფიქრობთ ამაზე. და თუ თქვენთან ეს ასე თემა ვერ დაალაგდება, ასე შემთხვევაში მიიღეთ გადაწყვეტილებას. ეს არ არის გამოუცხული. ესეც არ არის გამოუცხული ასე რომ ყოფილიყო. მაგრამ მეორებს
ამ ეტაპზე რუსეთში ასეთი რამე ასეთი საკითხის განხილვა არ მიმდინარეობს, იმიტომ რომ უბრალოდ რუსეთს ეს ახლა არ ჭირდება. მაგრამ მე არ გამოურიცხა, რომ ეს ხვალეს საჭიროება დადგეს, თუ კი ჩვენ ეს მარგინალური ქვეყნის დამოკველი გზა გავაგზავნოთ, ეგრეთ წოდებული პრომერკული გზა.